გადავიდეთ მუსიკოს რობი კუხიანიძეზე. მას ძალიან კარგი ერთი სიმღერა აქვს დღეს ჩვენ ქალაქში ბნელა. ასე თი ტექსტი არის სიმღერაში და არა მარტო ქალაქში, ქვეყანაშიც დააბნელეს უკვე ისეთი მოვლენებით ვითარდება ყველაფერი. რობი გამარჯობა. გამარჯობათ. რა მოლოდინი გქონდა ზოგადად ამ არჩევნების მიმართ და რას ფიქრობ გუშინდელ მოვლენებზე და ზოგადად ჩვენ საერთოდ ხარ ხოლმე ყოველთვის აქციებზე და ძალიან რაციონალურად ხო აფასებ ხოლმე მოვლენებს და რო გითხრა შენი აზრიც. ჩვენთვის ახლა ეს მოლოდინები სტანდარტული და ტრადიციული იყო რომ გააყალბებდეთ ვიცოდი. მაგრამ ახლა მე ისეთი არჩევნები საერთოდ არ მესმისელ დედამიწაზე რომ არ ყალბებდოდ, არ ყალბდებოდეს, ხო? აი ამერიკაში შეიძლება ხდებოდეს წინ არჩევნებზე მოხდა და რაღაცეები და საქართველოში რა გაგვიკვირდა არ მესმის, იმიტომ რომ ჩვენთან არის 10 წელი, იქეთ კიდე წლები, ხო? ესა ყველაფერი განათლების ბრალი და კიდე ერთი რამეს ბრალი, ერთ რამეს ვიტყვი და ალბათ ის უნდა იგი რაც უნდა იგის თქვას რა. ყველა უნდა შევეგუოთ იმას, რომ საქართველო თავისუფალი იმ გაგებით, რაც ქვია იმ თავის ქართულ მენტალიტეტში, ალბათ რაღაცა თავისუფლების რაღაც მომენტში აღმოყვს თავს, როცა აი ჩემი თაობა და ჩემს წინა თაობა აღარ იქნება ცოცხალი. მთელი უბედურება ამაშია. როგორც ოჯახებში ვიცი, ჩვენი შვილმა აუცილებლად ციხლით გაზრდილი შვილები არიან, ხო ბავშვები? ძალიან პესიმისტური განცხადებაა, მე მგონია რომ არა, ეს რაზეა ლაპარაკი, მე არაფერი არ პესიმიზმი არა, რეალურად უნდა შეხედოთ. ჩვენ ვართ თვითონ ამასაკის ადამიანებს, გვაქვს ვარი სათქმელი რაღაცებზე, რაც საბჭოთა კავშირში გადახვდა და რაღაცეები, ხო? და კიდე ერთი რამეა, საბჭოთა კავშირი ხოლმე მონსტრი რამე იყო, ხო, გასავლი და თუ თავისუფლების რაღაცა ელემენტარული რამე მქონდა, გიღვივდებოდა და ხდებოდი თავისუფლებისთვის თავშემკლავი ადამიანი. მაგრამ ყოველთვის ერთი ისეთი ადამიანი საბჭოთა კავშირში, რომელიც იყო დისიდენტი ასე შემდეგ და ერთი ბედნიერი ადამიანი, ან ბედნიერად ნაცხოვრები ის ადამიანი ვანახეთ. ან იმათ ხელში ბედნიერი ადამიანები. როგორც შეიძლება ჯოჯოხეთში გაიზარდო და 60-ის ფასი იცოდე. და ჯოჯოხეთი არ თარდება, ეს იმიტომ დალია. დაანებეთ ამ ბავშვებს, დავით და მიეცით საშუალება და მიეცით განათლება და ვენდოთ. რობი, აი იყვნენ ბევრი ახალგაზრდა იყო აქციაზე, ხო? ეხა იყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც მაგალითად 10 წლის წინ, 8 წლის წინ თუ 15 წლის წინ საერთოდ პატარები იყვნენ, რომლებიც გაჩნდნენ დამოუკიდებელ ქვეყანაში, უკვე кайხნის დამოუკიდებლობის შემდეგ და უკვე ესენით განან უკვე წინა ხაზზე, ხო? ეს ადამიანები, რომლებსაც ასევე გადაახიეს თავზე ეს არჩევნები. ბოდიში, რეზო, თან ისეთ სოფლიოში გაჩნდნენ, ისეთ დროში გაჩნდნენ, როდესაც ინტერნეტი არსებობს, ხედავენ ეს ადამიანები. სხვაგან როგორ ხდება ეს ყველაფერი? ანუ გადაგერავთ ამ ესენი კი ხედავენ ეს ბავშვები ამას სწორ ინფორმაციას ზამდა მრავალფეროვან ინფორმაციას მაგრამ ეს რო იციან ყველაფერი და გუში რო გამოვიდნენ და ყველაფერი კარგათაო ყველა მხარი რო იძახოდა აი აქ იბნევა ის ადამიანი ვინც რაღაც პირველ ნაბიჯდგამს თავისუფლებაში სიმართლეზე აქ ლაპარაკი რაც არ უნდა მწარე იყოს ახლა რაღაც რაღაცები ხო ა ყველა მხარე ერთმანეთ სიმართლე რო უთხრას და აქეთ მესამე მხარეთ რო იყოს თაობა რომელმაც ჩვენ რისთვისაც ცხოვრობდა რისთვისაც ვარსებობ საერთოდ ჯერ რა გახდა რა უბედურება მოხუცი პატარა ბავშვი ასე შემდეგ უმცეო ამსიციოე წყალს რო ასხამ ცოტა ნორმალ ჭკუას ხომ უნდა იყო საკუთარი შვილი ხომ უნდა წარმოედგინო საკუთარი შვილის გარდა შენი ხელის გულები არავის არ მოფერებია რა დღეში ხართ რა სიცრულელებს აკეთებ რა ჯანდაბადგინდათ ამ დაქცეულ სახელმწიფოში გამათხოვრებული ბუნკერში ჩაყრილი სახელმწიფოში ამდენი ფული დაახვიეთ დაკიდან და იცხოვრეთ სადაც მაგ ფულის დახარჯვა შეიძლება რომ გქონიათ რომ შეგერგოთ ვინმეს საკუთარ ოჯახებში შეიხედეთ რამ ხელა ცოდვაში გიდგათ მეხზე და ცოდვა ყოველდღიურია ხვალ და ზეგ არ მოდის უბრალოდ თქვენ ვერ ხვდებით რაში გაქვთ ჩაყოფილი მაგ საშინელი ეს ეხება ყველას აბსოლუტურად ვისაც გქონია რომ საქართველოს მომავალისთვის რამე შეუძლია საერთოდ მაგის შეუძლია ხალხს მაგის შეუძლია ელემენტარულად ადამიანებში განათლების შეტანას როგორ შეიძლება ქარხნებში იმგე სადა თუ არსებობს რამე საერთოდ იმ ექიმი იყოს ზეინკალი ზეინკალი
ხანკალი იყოს ექიმი და ასე შემდეგ. ეს ნათესაობა კი არ არის, ეგ ერის გადაგვარება. ჩვენ ვართ რაღაცა ამბიციებში და ერთი რამე მჯერავს, რომ მეტი არაფლის. არც ერთი ქართველი პოლიტიკოსი რაღაცებს მე არ მჯერა. მე მჯერავს დასავლეთის კურსის. ჩემი თელი შეგნება არის დასავლეთისკენ მიმართული, სულ ფეხებზე მკიდია ჩრდილოეთში რა ხდება. მე მომწყინდა ოკუპირებულ საქართველოში. კიდე ვარ და კიდე იმას მიმტკიცებ, რომ ასე ვიყო, მე ვერ ვიქნები. არა, რობი, ნამდვილად არ მინდა, არ მაინტერესებს. ჯანდაბამდე წაგიღიათ ის ბოლო კაპიკი, რაც ცხოვრებაში ამიღია. ოხრად მოხმარებია იმ ადგილებს, სადაც თქვენ თავისუფლება მიგაჩნიათ. ბოროტების მეტი არაფერი არ მინახია გუშინ. მხარეები თქვენ თავში ეძებეთ. აქ არსებობს ძალოვანი სტრუქტურები და არსებობს ხალხი. აი მოდი ახლა გავარკვიოთ რა. აი ხა რობი ჩვენ საუბრობდით და შენ თქვი რომ ისაო რა ქვია ბევრი აი ნუ ისტორია მეორდება ხშირად და შენს ბევრს მოსწრები ხარ და თითქმის წინასწარო ხვდები რა იქნება და როგორო რას ფიქრობ აი რა იქნება ხვალ რა იქნება პირობითად ხვალ და რა უნდა იყოს და როგორ უნდა მოიქცეთ, რომ სწორად მოიქცეთ და ჯერ ესერთის აი ასეთი დაპირისპირებები თავიდან ავიშოროთ და მეორეს მხრივ აი ამ ძალაუფლებაზე ჩაბღაუჭებული ადამიანები გავისტუმროთ შვიდობიანად. ერთადერთი გამოსავალი მე მგონია ყოველთვის იქონდა საქართველოს. მაგალითად, ჩვენ რო 10 წლის ზოგადად რაღაცა ხო აი ვარდების რევოლუციის დროს სასაუბრს მოესარით, მაგრამ ეს სახელმწიფოს უვარდება ალბათ საუკუნეში ერთხელ, აი ან ორჯერ თუ განახორციელებ ეგ ის სხვა საქმეა. ეს არის აი ის პროექტი ვარდების რევოლუციის პროექტი, რომელიც რო განხორციელებულიყო და არ ქონოდა იმას რაღაც რაღაცებს, რომელიც მე მესმის, ხო სახელმწიფოს მართვაში ყოველთვისაა შეცდომები. მაგრამ იმ შეცდომის აღიარება თუ არ მოყვება, იმას აუცილებლად გამოიმეორებს მეორე, მესამე, მეოთხე და დღეს ვინცა სახელმწიფოში იმას მოყვება, ის ბოროტება რა ჩადენილია წინამთავრობას, ამთავრობას და ვაფშე შევარნაძეებს და კიდე თავის ბრეჟნევიანად ის ტრიალებს ის, იმიტომ რომ ამას ხედავენ, როგორ შეიძლება აგერ ტელევიზორში მელაპარაკებიან, რომ ასე არ შეიძლება და თვითონ იგივე საკეთეს პირბადე მოხსნილი ადამიანი, როცა პირში მელაპარაკება მეორე ადამიანს, იგი უხსნის მე იმას, რომ მე ჯანდაც ვარ რაღაცები და მოდი გავიკეთოთ პირბადეები. ჯერ რამხელა ფული სად გააქრეს? რას ელოდებით? ახლა მიტიგებს რომ ხალხი დაგრიპეთ თუ რაღა დაავირუსეთ, იმგაც ვინ მოუვლის? ჩერე თვალში წყლები შეცხმა და სროლები რა ჯანდაბა მეტი ადგილი არა აქ ადამიანს გეთახმებით ნამდვილად რომ აგორი ძალადობი მიდგომა ძალიან არასწორია გეთახმებით ის მირთმა გასაგებია ქვა მიერთხა კი არა მეტი მომხდარა საქართველოში და ამ ქვის მირთმებზე და იმაზე კიდე რო იმუშავოს იმ კატეგორია ვისაც ეკუთვნის რომ დაუდგეს და შეიძლება ვერ გააგებიო ეს უმართავ რაღაცებში გადადეს ხოლმე რაღაცები როცა თავისუფლებაზია ლაპარაკი მას იმა ვარდივით და უეკლოთ ის პონტია ამას უნდა ერთობა ეს როგორც ის თავრობა დამთავრდა ესე დამთავრდება ეს თავრობა და ღმერთმა დამთავრებული თავრობის ხელახლა მოყვანიდან დაგიფაროთ შეცდომები პოლიტიკაში ნაკლებად სწორდება შეცდომებს არ დაშვება აუცილებელ ამიტომ არსებობს გუნდი ამიტომ არსებობს ერთი კაცი კი არა პოლიტიკურ პარტიაში უნდა არსებობდეს რაც შეიძლება ბევრი ხალხი პარლამენტში უნდა არსებობდეს ბევრი ხალხი მაგაზია ლაპარაკი ხო თუ დასავლეთი არ ჩაერია კიდე ისეთი პარლამენტი გვეყოლება თუ გინდა 15 იგი პარტია იჯდეს მაინც ერთი გამართავს აი ეს უნდა ვაღიაროთ რომ ეს ერთი კაცის სინდრომი ბოშში უნდა ჩავდოთ. არ უნდა არსებობდეს. ჩვენ სხვა სტუმარი წყავს. დიდი მადლობა. ძალიან არა, რას ამბობთ პირიქით? ძალიან საინტერესო და ემოციური საუბარი იყო. ჩვენ გორიდანაც უნდა ჩაგვერთონ აუცილებლად. მე მაგათ ყველას მიგესმოდოთ. უბრალოდ დამღალა რა ამ ყველაფერს. ჩვენ ძალიან ზიარებ პირიქით. დიდი მადლობა და უკაცრავად რომ აი კარგად იქნება ყველა. იმედი გვაქვს რომ მოგეცით საშუალება რომ გამოგეთქვა თქვენი აზრი. მადლობა. ბოლომდე და ჩვენ